მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ფერიების ორაკული ასეთ თემაზე, როგორ ხედავთ თქვენ რა მიდის წარსულში და რა მოდის მომავლიდან. Ამ დასათაურებით ჩვენ არაერთი ვიდეო ჩაგვიწერია, მაგრამ ეს ვიდეოები ყველა ერთმანეთისგან განსხვავდება ინფორმაციით, ხო? Ამიტომ ნახოთ აბა ეხლა რა ინფორმაცია წამოვა ჩემი საყვარელი აუდიტორიისგან, ჩემი საყვარელი მსმენელებისგან და რა ინფორმაციას მომაწვდის ტარო თქვენთვის. ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა პირველ რიგში, ნახოთ შევეკითხოთ ეს, როგორ ხედავთ თქვენ თქვენი დარდი, თქვენი ფიქრები და ასე შემდეგ. აქ ჩანს ექვსიანის ყვავების ექვსიანი. ყვავების ექვსიანი, ეს არის სიტუაცია საღამოს გზაზე და ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. 19 არგანი 1 მიუმატო 9 არის 10 და 10 არის უკვე ახალი ციკლის დაწყება. რაღაცების მიღწევა, კი ბატონო, ფერიები და მფარველი ანგელოზები თქვენს მხარეს არიან. მართალია აქ ჩანს როგორი სიტუაცია, იცით, ძნელად მიღწევადი. რაღაცისთვის ძნელად მიგიღწევიათ თქვენ და უკვე ხართ გამყარებული ამ რაღაცა პოზიციაზე. კი ბატონო, ეს ძალიან კარგია. ვნახოთ აბა, ეხლა თქვენ ესე ხედავთ. ვნახოთ აბა, თქვენ ცხოვრებაში რა ხდება. რა ხდება თქვენ ცხოვრებაში? რაღაცა მთავრდება. აი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. ამ პიროვნებასთან დაკავშირებით რაღაც თითქოს დიდი წმენდა მიმდინარეობს. პიროვნება, რომელიც გულში ყავთ, რომელზედაც ფიქრობთ, რომელიც იცით რა არის, არ გინდა თუ გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან. მაგრამ რას ვიზავთ? თოქს ვერ ჩააბავთ და ვერ დააბავთ ხო ამ კაცს. რაღაცეები ხდება ისეთი სიტუაცია, რომ ნაწილობრივ მთავრდება ეს ურთიერთობა. მოდით შევეკითხოთ. ო, გამაფრთხილებელი არკანის მიყურებს, ამას შეხედეთ. გამაფრთხილებელი არკანი გიყურებთ თქვენ ამ სიტუაციასთან დაკავშირებით, რომ ფრთხილად იყოთ, ფრთხილად გამლოთ ეს ამბავი. ეხლა რატო ფრთხილად? აბა ვნახოთ, რას გვაფრთხილებს ჩვენ ორაკული, რას გვაფრთხილებს, უბრალოდ რას გაფრთხილებთ? მე არ მყავს ესეთი პიროვნება გვერდით. რას გაფრთხილებთ თქვენ ორაკული? ნახოთ, რას გაფრთხილებთ? აქ ჩანს რვიანის თასები, ეს არის წარსულში გადასვლა. ამ პიროვნებას უნდა წარსულში, ანუ გადავიდეთ, გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან. შეიძლება უკვე გასულიც არის, შეიძლება უკვე ჩვენ საუბრობთ გასულ ადამიანზე. მოკლედ, პიროვნება, რომელსაც გასვლა უნდა და ამასთან დაკავშირებით აი ეს რაღაცა კარმული არკანი ამოვიდა, გამაფრთხილებელი არკანი ამოვიდა. ექვსიანის კვერთხები, როგორი სიტუაცია, იცით? და ექვსიანის ჯვრების ექვსიანი, ჯვრების ექვსიანი, ეს არის სატარიყოს სევდა, ხოლო ტაროში კი ექვსიანის კვერთხები უფრო სხვა სიტუაცია. ეს არის სიტუაცია გამარჯვებული გამოსვლა რაღაცა უსიამოვნებიდან, კონფლიქტური სიტუაციიდან. ვნახოთ აბა, აი ამ კონკრეტულ პიროვნებას, რომელსაც აქვს გადაწყვეტილი, რომ გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან. ნახოთ, ექვსიანის მონეტები ამოვიდა, ღვთის დახმარება, ღვთის შეწევნა და არა მარტო ღვთის შეწევნა, პირად საკითხებთან დაკავშირებით ფინანსური საკითხების მოწესრიგება. აი ნახეთ, ფინანსური საკითხების მოწესრიგება, ეს არის სიმბოლო, სამყურას ყვავილი ორაკულში, ეს არის სიმდიდრის, ფინანსური კეთილდღეობის სიმბოლო. შემდეგ ექვსიანის თასები, ეს არის სიტუაცია, სადაც თქვენ ელოდებით რაღაცას ბედნიერებას. ეს ძალიან კარგია, ყველას გვინდა რაღაცა ბედნიერება, ყველა რაღაცას ველოდებით. იმედიანად შესკერით და ვნახოთ აბა, და თან იცით რა არის, გეფიქრებათ წარსულზე, რომელიც არც ისეთი ტკბილი არ ჰქონდათ და ცოტა არიყოს, რა სიტყვოზია საუბარი, პირიქით ცოტა არიყოს დამდგუნველიც, იმიტომ რომ წარსულში გადავიდა სწორედ აი ეს თქვენი საყვარელი პიროვნება, რომელიც გვერდით უნდა ყოფილიყო. ეხლა ნახოთ, ამოვიდა ტუზის გული, ეს არის უკვე დიდი გამარჯვება, დიდი სიხარული მოდის თქვენკენ. აი ამისთვის იყავით მზად. სამყარო არის თქვენთან,
თქვენ გახსოვთ სამყარო, სამყაროსაც ახსოვხართ თქვენ. Აი ესე უნდა მიუდგეთ გესმით, როცა თქვენ გახსოვთ სამყარო, იმასაც ახსოვხართ. Თუ თქვენ დაივიწყებთ სამყაროს არსებობას, ღმერთის არსებობას, ღვთის არსებობას, ისიც მიგივიწყებთ თქვენ. Ასე რომ გახსოვდეთ ღვთის არსებობა. Da, ისიც არ დააყოვნებს და დაგეხმარებათ ნებისმიერ სიტუაციაში. Აქ შენს ადამიანი, რომელსაც ახსოვს სამყარო, მისი დაუწერელი კანონები, მისი მადლი, რომელიც პერიოდულად მოდის ჩვენზე, წარმატების სახით, პოპულარობის სახით, სიკეთეების სახით, ეს ყველაფერი ამისთვის უნდა ჩვენ ვუთხრათ სამყაროს მადლობა. Შემდეგ ნახოთ თქვენ როგორ ხედავთ აი ამ მომავლის ფონზე. Მომავლის ფონზე როგორ ხედავთ? Თქვენ ხედავთ მოკლედ აი აქ გამარჯვებული, აქ ჩანს თასების მეფე. Თასების მეფე, დიდი ახალი სიყვარული ჩანს, იცით, ახალი პარტნიორი თქვენ ცხოვრებაში. Da, ეს ორი ადამიანი, იცით, რომელიც რაღაცნაირად გიკეტავთ გზას. Გიკეტავთ გზას, თითქოს არ გიშვეთ, რაღაცა დისტანცია უჭირავს. Შეგაყვარათ თავი და გადის თქვენი ცხოვრებიდან. Ar როგორ? Კი არ გადის. Უბრალოდ რაღაც დისტანციურად გას, გესმით? Დისტანციურად. Რაღაც აი ხანდახან არ გირეკავს, ხშირად არ გირეკავს. Თქვენ კიდე ელოდებით, თქვენ ელოდებით მისგან SMS, ზარს და ასე შემდეგ. Აი რაღაც გახვეწნინებთ, იცით? Გახვეწნინებთ ეს ადამიანი. Ამიტომ თქვენ არ უნდა იყოთ მასზე დამოკიდებული, არ უნდა წამოეგოთ მის თამარს. Ეს არის ჩვეულებრივი ენერგო ვამპირული თამაში. Მას მიაქვს თქვენგან ენერგია და ეს დროულად უნდა დააფიქსიროთ. Aba ნახოთ, აი ნახეთ, თქვენი ფიქრი ჩანს აქ. Თქვენი ფიქრი რა იქნება, როგორ იქნება და ეს არის ძალიან ისეთი ფიქრი და იცით მინდა გითხრათ რომ სამყარო გაგვირდება თქვენ, როგორ გაივლით აი ამ ნერვიულობას, როგორ გაივლით თქვენ ამ გზას. Ეს არის ერთგვარი გამოცდა თქვენთვის. Ეს ამ პიროვნების გამოჩენა. Ნახოთ თქვენ და ეს პიროვნება მომავალში როგორ ჩანხართ. Თქვენ უკვე გეცოდინებათ ვიზედაც არის საუბარი. Aba ნახოთ როგორ ხედავთ თქვენს ურთიერთობას მომავალში. Თქვენს ურთიერთობას მომავალში. Ეს არის პიროვნება კვერთხების მეფე ამოვიდა. Არასერიოზული განზრახვით, ასე ვთქვათ, ის არ ფიქრობს თქვენზე დაოჯახებას, არა და არა. Და მინდა გითხრათ რომ აქ არის ორი პარველი ანგელოზის შებრძოლება, მისი მხრიდან და თქვენი მხრიდან. Თქვენი თქვენ გიცავთ და მისი ცოტა არ იყოს, ისიცავს თავის პატრონს და თავისი პატრონის ინტერესებს, ასე ვთქვათ. Აბა ნახოთ, რაღაცა მთავრდება აქ თითქოს და აბა რა მთავრდება, ნახოთ ერთი რა მთავრდება. რა მთავრდება. Რა მთავრდება. Მინდა გითხრათ შემოკარგო, რომ პიროვნება, რომელიც თქვენ ცხოვრებაში შემოდის, ძალიან არენდოთ, გესმით? Არენდოთ. Მიიღეთ ის რისი მიღებაც გინდათ, მაგრამ ბოლომდე არ გაიხსნათ მასთან. Მიხვდით ხომ? ბოლომდე არ გაიხსნათ, ვინაიდან აქ ამოვიდა ცხრიანის კვერთხები. Ეს არის სიტუაცია, როცა სიფრთხილია საჭირო, გესმით? Ძალიან მაცდურია სიტუაცია, ძალიან, ძალიან მაცდურია თქვენთვის, მაგრამ ფრთხილად იყავით, სანამ ნაბიჯს შედგამდეთ ამ ურთიერთობაში და ამ სიტუაციაში. Მანამდე უნდა წინ გაიხედოთ ძალიან ძალიან კარგად. ასჯერ უნდა აწონდაწონოთ და ისე გაჭრათ, ხო? ისე უნდა გადადგათ ნაბიჯი. Და აი აქ მიყურებს მე მერვე არკანი, ეს არის შეყვარებული ქალბატონი და ოჯახის შექმნა. ოჯახის შექმნა რამდენად პერსპექტიულია ვნახოთ აბა ამ პიროვნებასთან. Ოჯახის შექმნა ამ პიროვნებასთან რამდენად პერსპექტიულია, შევხედოთ ერთი. Რამდენად პერსპექტიულია ოჯახის შექმნა და ამოვიდა ოქროს ბეჭედი შემოკარგო. Სურვილის ასრულება. ვისაც, ვინც კონკრეტულ პიროვნებაზე ოცნებობს ოჯახის შექმნას, დაოჯახებას, დაქორწინებას, ჯურის წერას და ასე შემდეგ, ძალიან ძალიან ბევრი ბედნიერ სიტუაციებს და მომენტებს, აი თქვენია ეს არგანი. თქვენია შემოკარგებო, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. Თქვენთვის გაიშალა საჯაროდ ფერიების ორაკული და ასეთი ინფორმაცია ამოვიდა. Რა გზას გადიხართ, რა მოდის თქვენთვის მომავლიდან, რა გადადის წარსულში და ასე შემდეგ.
Aseru ce mă cargebă moiți mindet toalebi, țar sluși argagi martlat, în concretul pirune basan magram, să mă gherut mă mavli, dar mă dișe să nici n-avea de mieni, mas muac, scuentuiz bedniere ba. Minda gisurot ce am trebuit băpet nirba dacă arcat copna. Visați mă găsurul văd personalul rata rozgașla și egeți le te amire pot, te ami mesigiot, te aud cu atât răsati, te atunci izgavșa văd taro. Tu când savești echis cu adevărat, tu când vei chartul lobit, am informații, tu când ne-ai gândit că le-ai vrea, nu știi iar dacă vrei. Și ca să ne putem telefoni cu numărul Hutic Hratzhra, Hutic Vidic Vidic, Sami Otri Sami, Vime Oreb Hutic Hratzhra, Hutic Vidic Vidic, Sami Otri Sami. Da, mi reche, da, mi mesige, da, tu când vei savești echis cu adevărat, dar tu când savești echis cu adevărat, tu când vei chartul lobit. Am informații, tu când ne-ai gândit că le-ai vrea, nu știi iar dacă vrei. Minda gisurot jam te luba, bedinire pe cargat opna, da, hutișețevna, conotet. Omul vă șehoi dramte.